დაბრუნდით კვლავ პირდაპირ ეთერში, განვაგრძობთ UEFA-ს სუპერთასის ბილეთებზე საუბარს. ჩვენი სტუმრები არიან გადაცემის ამ ნაწილში კახა მაღრაძე, საღამშვიდობის და დათო ფორჩხიძე, დავით ენდელაძე, გიორგი ძველიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმრები. ბილეთი არც ერთს არ გაქვთ როგორც? მე მაქვს ბილეთი 4 ბილეთი შეიძლება. კიდე ვიყავი რიგში 871. თქვენ ონლაინ გზით შეიძინეთ თუ როგორ? ახლა შეიძინეთ? შეიძინეთ. დიახ, კარგი, მოგვიყევით იმ პროცესზე, რაც ადგილზე ნახეთ. რაც ადგილზე არა მარტო ნახე, ერთ-ერთი მონაწილე ვიყავი და ერთ-ერთი ორგანიზატორი ვიყავი, ამ მე ვიყავი 1850-ში, ვიყავი ამ ჯგუფის ლიდერი. გუშინ რამიდან ჩვენი მოდელი, რამოდენიმე ჯგუფის ლიდერის მოდელირებული იყო ის სისტემა, რომელმაც მე ესეთვლი, რომ მაქსიმალურად მილიციის, პოლიციის დახმარებით მაქსიმალურად უზრუნველყო მშვიდობიანი რიგი. აი რა, მე მაინტერესებს ერთი საკითხი. აი ეს ორგანიზატორი ვიყავი, რო თქვით. არა, ორგანიზატორი არ ვიყავი. ვიყავი ჯგუფის ლიდერი, რომელიც 50-ეულმა აგვიჭი. კი ბატონო, აი ეს რამდენად სამართლიანი და სწორია, როდესაც ადამიანებმა დაიწყეს იქ ამ რიგების შედგენა და სიების გაკეთება. მე რა რომ მიხვედით ცოტა ადრე, იყო ადამიანი, ვინც მუშაობდა და ვერ მივიდა ცოტა ადრე. და შემდეგ ამ ადამიანებს არ მიეცათ შესაძლებლობა, რომ თქვენზე წინ ყოფილიყვნენ მაგალითად. ჩემი აზრით სამართლიანი იყო რა. იქიდან გამომდინარე, რომ იყო ნათქვამი ცოცხალი რიგი. ადამიანები დაიკავო ეს რიგი და ცოცხლად იყვნენ. ანუ ლაივში იდნენ და დღეებს ატარებდნენ. თავიდან მე უფრო ადრე მივედი, მაგრამ არ ვირწმული ამ რიგის. შემდეგ საღამოს, როდესაც უკვე 500-600 ადამიანი ჩაეწერა ამ რიგში და შევხედო, რომ რეალურად ცოცხალი რიგი იყო, ეს მუშაობდა. შესაბამისად, მე მის გაუჩნდა ეს იდეა, რომ აი ეს სიები შეედგინა. ძალიან ბევრი ეჭვი გაჩნდა, ხომ არ არიან გადამყიდველები ეს ადამიანები, ვინც ეს მოიფიქრა და სხვა შორის შეგვიძლია ვთქვათ, რომ მეტნაკლები ორგანიზებით მოახერხა კიდეც ამის გაკეთება. 100% ძნელია რო ვთქვა, მაგრამ ძალიან დიდი ალბათობით ეს ხალხის ორგანიზებული იყო თავდაპირველად, ვისთვისაც უფრო ფინანსური დაინტერესებაზე იყო აგებული. სავარაუდოდ დიდი ალბათობით მათი ორგანიზებული იყო, მაგრამ ეს გადამყიდველების დიდი ალბათობით, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, ისეთი პატრიოსანი ხალხი, რომელიც როგორც ვინც ჩადგა ამ რიგში, მათ არ ქონოდათ საშუალება ბილეთი რიგის მიხედვით აიღო. ანუ თქვენ როდესაც ამბობთ დიდი ალბათობით, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვათ ამ 50 კაციდან, არა, ამ 50 კაციდან რაღაც ნაწილი ამ ორგანიზატორის ინტერესებს ემსახურებოდა, რომ ბილეთები აიღო? არა, ხო, ვერ გამიგეთ. ვინც დაიწყო ამის ორგანიზება, პირველი ჯგუფი ვინ შეკრა, ვისაც ვინც სიებს აწარმოებდა თავიდან, შეიძლება დიდი ალბათობით მათი ინტერესი იყო ფინანსური სარგებელი ენახათ. მაგრამ მათ აუბა მხარი ჩვეულებრივმა მოქალაქემა, როგორიც ვიყავ მე და ათასობით ადამიანი, ვინც ამ რიგში, ეგრეთ წოდებულ რიგში ჩავეწერა. გასაგებია, კახა მაღრაძეს მინდა ვკითხო მთელ ამ პროცესზე, შეფასება ონლაინიდან დავიწყოთ და შემდეგ უკვე რაც ხდებოდა დღეს. Ну, зогади შეფასება ის არის, რომ ფაქტია, ყოველასთვის მისაღები აბსოლუტურად სამართლიანი და ყველა გაგებით თანასწორი ეს პროცესი ვერ იქნებოდა. აქ ჩვენ სანამეთერი დაიწყო და მანამდე შეხვდნენ თქვენი სტუმრები და ძალიან ბევრი არგუმენტი იყო, ძალიან ბევრი მიმართულებით, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ გაცილებით მაღალი, რაც აქ დაფიქსირდა, გაცილებით მაღალი მოთხოვნა დღეს საქართველოსში ბარსელონას და სევილიის თამაშთა დასწრებისა, ვიდრე არის ამის მიწოდების საშუალება. ამიტომ ყველა ვარიანტში დიდი ნაწილი ფეხბურთის გულშემატკივრების გაწილებული და შეიძლება ითქვას გაბრაზებულიც იქნება. ანუ აი თუ განვაზოგადებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ქვეყანა არ არის მზად ასეთი ღონისძიებების ჩასატარებლად? არა, უბრალოდ ესეთი ღონისძიების დროს ყოველთვის იქნება ვიღაცა, ვინც იმედგაცრუებული დარჩება და ვისაც ამ ბილეთს, ვინც ამ ბილეთს ვერ მიიღებს, ან თამაშს ვერ დაესწრება სხვადასხვა მიზეზის გამო. უბრალოდ ეს პროცესი გაცილებით უფრო გახსნილი უნდა ყოფილიყო დასაწყისიდან დღემდე კომუნიკაციის თვალსაზრისით. მე მოუწოდებდი კიდევაც ჩემს მეგობრებს ფედერაციაში, რომ ყოველ საათში ერთხელ, სამ საათში ერთხელ, ყოველ დღე რაღაცა განცხადება გაეკეთებინათ და დაეფიქსირებინათ ის სტატუს ქო, რომელიც იმ პერიოდში იყო, იმის გამო, რომ ძალიან დიდი მოთხოვნილება იყო ჩვენი მხრიდან გულშემატკივრების ქონა, რაღაცა გწოდა არსებითად რა შეცვლიდა. აი მაგალითად, შეიძლება პროცესი შეცვალა. ონლაინ გაყიდვა. ონლაინ გაყიდვაში რა იყო შეცდომა დაშვებული?
პროცესი კომუნიკაციის თვალსაზრისით? თუნდაც კომუნიკაციის თვალსაზრისით, თუნდაც ორგანიზების თვალსაზრისით. აი, პრაქტიკულად ჩავარდა ეს ამბავი, ხო? ორგანიზების თვალსაზრისით ალბათ უფრო მეტად უნდა დატესტილი იყოს ეს სისტემა, ყველა შესაძლო ასე ვთქვათ ვარიანტიდან გამომდინარე, იქ არის ალბათ ტექნიკურად ამის შესაძლებლობა, რომ ბევრი ასე ვთქვათ მომხმარებელი ერთდროულად შეიყვანო რაღაც სატესტო საიტზე და ამით ნახო იმ სერვერების შესაძლებლობა და წინასწარ კარგად ყველაფერი გაითვალისწინო, მაგრამ ეს უფრო ბილეთებიჯის პასუხისგებლობა იყო შეიძლება UEFA-სთან და CFP-სთან ერთად. მე სხვა რამეზე მაქვს აქცენტი, რომ გამორიცხულია იდეალური სიტუაცია ყოფილიყო. გამომდინარე იქიდან, რომ გაცილებით მეტია მოთხოვნილება, ვიდრე მიწოდება. ამიტომ კომუნიკაცია უნდა ყოფილიყო მაქსიმალურად გახსნილი, ყოველთვის გწოდონდა ჩვენ რა ხდება, რა შეა პრობლემა, ვინ ზრუნავს ამის გამოსწორება და ამ შემდეგ. აი, კომუნიკაციის ფორმაში, აი მაგალითად დღეს დაგაკლდათ ეს კომუნიკაცია. დღეს უფრო მეტად იყო, რომ რამდენჯერმე გამოაცხადეს, რომ აი ბოლოსაც გააკეთეს განცხადება, რომ თავიდან გააკეთეს, რომ თქვათ სწავლობთ სიტუაციას, შემდეგ გააკეთეს, რომ აი დავაფიქსირებთ რაღაც პერიოდში ჩვენ რას გავაკეთებთ 9-ზე და დავასრულებთ თუ არ დავასრულებთ და ბოლოს გამოაცხადეს, რომ 9-ზე არ სრულდება და გაგრძელდება ეს. ანუ ონლაინ ამბავთან შედარებით დღეს მაინც გაუმჯობესებული იყო ეს. შედარებით, კი, კი. ყველაფერი და რა შეფასებას მისცემ ამ ამბავს? დათოს არგუმენტი მე აღარ მითქონს, დაგიტოვე და. ხო, თავი. რა თქმა უნდა, ეგ არის თავი რა. აი, კითხე შენ რო სამართლიანი არის თუ არა და ზოგჯერ სამართლიანობა არ არის ძალიან ადვილი მისაღები. ჩემი აზრით სამართლიანი იქნებოდა, რომ ბილეთები ყოფილიყო, ფასი ყოფილიყო მეტი. ძვირი ბილეთები უნდა ყოფილიყო და მაგრამ ეს სამართლიანობა გამოიწვევდა, რომ უფრო მეტი უკმაყოფილო ადამიანი გამოჩნდებოდა, ვისაც არ ეკნებოდა ამის მატერიალური საშუალება და ვერ იყიდიდა. აი, ეს იქნებოდა სამართლიანობა. ამით მოგვარდებოდა პრობლემები. ფასის აწევა მოგცემდა იმას, რომ ნუ ბუნებრივად მივიდოდა უფრო ნაკლები ადამიანი, ალბათ ან საიტზე. ჩემი აზრით, ეხა წარმოვიდგინე, მოდი რომ სტატისტიკა 5000 კაცი მიდის ყიდულობს 4 ბილეთს და ამოიწურა, ხო? აი, ესეთი 5000 კაცი, რომელსაც 30 ლარი თუ რაც ღირს ეს ბილეთი, ამაზე ბევრია. საქართველოს არ არის სინამდვილეში ესეთი ღარიბი, რომ ადამიანები, რომელსაც ესე უყართ ფეხბურთი, 30 ლარზე მეტი არ გადაიხადო. აქ არ არის რაღაც ძალიან დიდ თანხაზე საუბარი. აქ არის ეს, ჩვენ ვიცით უკვე 5 წელია, რომ ეს თუ მეტი რა, როდის გავიგეთ, რომ ეს სუპერტასი ტარდებოდა და შეგვეძლო ყოველდღე თითო ლარი გადაგვედო. ელემენტარულად, რომ ჩვენ ვისაც გვიყვარს ფეხბურთი და ვინც ვიცით, რომ ამაში ეს მესი თუ ეს ნეიმარია თუ ვინც არის, ღირს ყველა ქვეყანაში ამდენი. და ის რო საქართველოსში ჩამოვიდა და საქართველოსში ხალხს რო უჭირს, ამის გამო მისი ფასი როგორ უნდა დავარდეს, აი ვერ ხვდები. მინდა ვთქვა, რომ ის რო ანუ ვისაც წასულა მოუნდებოდა, მაინც ის იყიდა და ჩემი აზრით 100 ლარის პარგლებში რო დადებულიყო ფასი, რაც გამოიწვია. ხო, იყიდიან გადამყიდველებს. და აქედან ეხა წინა გამოსვლელებს რო უსმენდი, არ შეეხონ გადამყიდველებს, მე მათი იმედი მაქვს და დარწმუნებული ვარ, რომ მე ბილეთს აუცილებლად ვიყიდი გადამყიდველების იმედი. განა იმიტომ, რომ მე მდიდარი ვარ. საერთოდ არა ვარ მდიდარი. იმიტომ, რომ მე ვიცი, რომ როგორც მინიმუმ, ძალიან მინიმუმი, მესის ნახვაში მე მოვიკლებ რაღაცებს, ჩემ ოჯახსაც მოვაკლებ და 100 ლარს გადავიხდი, როგორც მინიმუმ. ღირს ეს ამდენი. მე რა რო ჩვენ გვიჭირს? თუ ჩვენ რა გვინ ეს ფუფუნება? მე ვფიქრობ, ვიცი რა არის, როცა საქართველოს ნაკრებზეა თამაში, ეს ფუფუნება არ არის. საქართველოს ნაკრებს უნდა უგულ შემატკიროთ ყველა ქართველმა და აქ ფედერაციამ, ქვეყანამაც ხელი უნდა შეგვიწყოს. იმიტომ რომ ჩვენ ჩვენ მაგრამ მეორე მხრივ ის რასაც ამ ძალიან არაპოპულარული შეიძლება. რა თქმა უნდა, ამას ვერიტყვის პოლიტიკოსი, ვერიტყვის მე ხო, იმიტომ რომ ადამიანი, რომელსაც არა აქვს ბევრი ფული და მას ეძლევა შესაძლებლობა, რომ აი ეს მესი და ვერ ეძლევა. რო გამოსულიყო ეგრე, ხო? შეიძლება მე მქონდა სურვილი, რომ ცოტა იაფად გამეყიდა, ხალხის გულიც მომეგო, რა ცოტა მოკლეჭკუის უნდა ყოფილიყავი ამ შემთხვევაში და მგონებოდა, რომ ესე მონასტერი არაირეოდა. აირია მონასტერი. თუ ვინმე ფიქრობდა, რომ იაფად გავყიდა, ყველა კმაყოფილი დარჩება და 5000 კაცი რო უცებ გამოჩდებოდა 30 ლარის გადამხდელი თითო ბილეთში, ამას როგორ ვერ ფიქრობდნენ? გასაგებია, რომ არის უამრავი ტექნიკური დეტალი, რომ აი ესე გავეკეთებინა, ის ისე გავეკეთებინა, მაგრამ ამ წყაროს სათავე ხო ეს არის, რომ მიასკდა, ანუ იყო პროდუქტის გადამხდელ უნარიანი ვიყავით და პროდუქტი არ ჰქონდა იმ რაოდენობის.
აქვე ხა ეკონომიკური ტერმინია რაღაცა ეს და აი ეს დაგვემართა რა აი ეს წოდების საკითხი იყო გიორგი შენი შეფასება იმ პროცენტ რიქში იდექი დღეს კი პარასკევს მივედი ჯერ იმიტომ რომ საღამოს სამსახურიდან წავედი და რო აღმოჩნდა რომ რიგებს აკეთებდნენ მე ვიფიქრე რომ ანუ არ გაამართლებდა ეს სისტემა იმით იქიდან გამომდინარე რომ სიჭინაო პრეზიდენტი გამოდის და ამბობს რომ არ იქნებაო ეს რიგები ხო თქვა ესეთი რაღაც რომ ეს რიგები არ იქნებაო მე ამას დავექვემდებარე პრეზიდენტის ნათქვამს უბრალოდ სწორად მოუწოდა რომ იქნებ ცოცხალი რიგი გავაკეთოთ და არა ეს იქნება გამოვიდა და ეგ არ იქნებაო აი კარგად მოხსოს რა გამოვიდა პრეზიდენტი და ეს სიები და ეს არ იმუშავებსო არ იქნებაო აი ესე თქვა თქვენ ეთერში მოვისმინე ეს მე ამას არ დავეთანხმე, წავედი მე რა უნივერსიტეტში ვსწავლობ, იქ მე ჩემი საქმე მოვაგვარე შაბათს დღე. მე შაბათს ღამე ვიყავი კიდე წუხელ. მაინც არ ჩავდექი რიგში, უკვე ისეთი სიტუაცია. რატომ არ ჩავდექი? აი, არ მჯეროდა რომ მე ეს რიგებით გავიდოდა ეს სისტემა, იმიტომ რომ თან არ სამართლიანი მიმაჩნია, იმიტომ რომ ეხა რეგიონი და რო ჩამოდის ადამიანი, თქვა ბათუმი და რო ჩა, ეხა მეგობრებსაც მინდოდა ბათუმის ბათუმელი მეგობრებსაც ერთი ბილეთი ციყვა. იქიდა რო ჩამოდის, არასა თანაბარი პიროვნები ხომ არის რა. ეხა იქიდა რო ჩამოდის და აქ ვაკიდა რო გამოვა ორნაბიში და იყიდის, ხო არის არა თანაბარი. აა უნდა ეთქვა და 3 დღით ადრე და 4 დღით ადრე თქვეს, მაგრამ აღმოჩნდა რომ ჩამოვიდა ის ადამიანი და დახვდა რიგი უკვე დაკავებული. ეგ ერთი პრობლემა. მეორე თავარი ის არის რომ პრეზიდენტმა თქვა და დავექვემდებარე მე პრეზიდენტის ნათქვამს, რომელიც შევსდი. იმიტომ რომ არ არის პრეზიდენტი არ არის სიჭინაო პრეზიდენტი კი არ არის, ეგ არის უბრალოდ თვითმარქვია ადამიანი და ყველაფერში არის ნებისმიერ საკითხში სიჭინავას არანაირი ფუნქცია არ აკისრია. რა უნდა გაეკეთებინა? აი დღეს შენი აზრით რა უნდა გაეკეთებინა? სალაროებში გავიდა, როგორ უნდა აეგრძალა ის სიები? აი ადამიანები შეიკრიბნენ და ადგენდნენ სიები. პოლიცია გაატარა, პირველი რიგი შეუშვა პოლიციამ. არ უნდა შეეშვა? მე მეორე, არ უნდა პოლიციის თანადგომით გააკეთეს, პოლიციის თანადგომით უნდა გაეკეთებინათ. ცოცხალი რიგი. თქვათ მე მივედი, დავდექი, ხო? ვიღაცის უკან ვინმე თუ რაღაც შეურაცხყოფა. აი ეს სიტუაციები მოეგვარებინა, ძალიან ბევრი იყო. სპეცრაზმი, ჯარი, პოლიცია, კრიმინალი. ა პოლიცია ეს ერთი საკითხია თქვა ფეხბურთის ფედერაცია, მეორე საკითხია. ვიღაც თუ ადგენს ის დახმარებით, ხო? ვიღაც თუ ადგენს რიქს, როგორ უნდა ჩაერიოს ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, მივიდეს და გადაუხიოს ეს ისა რა ქვია? მე გადაუხევდი პირად, ოღონ აი ეს წარმოგიდგენიათ, რას გამოიწვევდა იქ ეს ყველაფერი. არაფერს არ გამოიწვევდა. ის ხალხი ხო რეალურად იდგა რიქში, ცოცხალ რიქში იდგა, მართალია. ცოცხალ რიქში არ იდგა, მე ვიდექი ცოცხალ რიქში, აი სახეზე მეტყობა დავიწვი. ის ადამიანი ჩდილში იწოდა ეძინა. მეგობარო, უფრო ხელს უწყობდნენ? პოლიცია და ფედერაცია ერთად მოქმედებდა დღეს. ეს ერთად მიმოქმედებდა და ცოცხალი რიგით ნენელა შეიძლება. აი მაგალითად რა უნდა ეთქვათ ამ ადამიანისთვის, რომელიც ამბობს, რომ ასევე ადრე მივიდა ჩადიქი რიგში, ხო? რიგში ვიდექით ცოცხალ რიგში, რიგის სიტუაცია. ვიდერი თუ ვიყავთ და თქვენი მეგობრები, თქვენ 50-ეულში ეძინა ხალხს და ლუცავდნენ და შარდი და რა ვიცი. რა თქმა უნდა ზოგს ეძინა, რა თქმა უნდა ზოგს ეძინა. მე ვიდექი და ბილეთი ვერავირია. მაგრამ ეს იმ თქვენ რო რიგიდან გასულიყავით. ანუ თქვენი რიგი უნდა დაკარგულიყო, თქვენი. რა თქმა უნდა, რიგი ცოცხალი რიგი არის. 5 წუთით რო გასულიყავი რიგიდან უნდა დაკარგულიყო. აი მაგალითად, უნდა დასალევა. არასწორია. ის დასალევად რო გასულიყავით 5 წუთით, შეიძლება საერთოდ დაგეკარგათ. მე ხლას დავკარგე, მე მაგას ამნიშნულობა აქვს. ხო და არა, ეს არ არის სწორი, რასაც თქვენ ამბობთ, ჩემი აზრით. არა თანაბარ პირობებს შეგვაყენა ფედერაცია. გამძლეობაზე გამოდიოდა ესე იგი, ეს ვინ გაუძლებს და საერთოდ დათო იძახს რა მე ეს საერთოდი დამკარგე და გაი. მე უნდა მისულიყავი საერთოდ რიგი არ უნდა ყოფილიყო, უნდა გადამეხადა ბილეთში ფული და ამეღო. ეს არის სამართლიანი. აქ რათანაბარ ეს არ არის სოციალური დახმარება, რომ ბათუმელს ყველაზე კარგი. ეს არის ჩეულური ფუფუნება, ხალხო, ეს არის ჩეულური ფული გაქვს, მიდიხარ ყიდულობ. ვერა გაქვს ვერ ყიდულობ. ეს არის მოწმე. არა, აქ ლაპარაკი ზათო იმაზეა, რომ ფული ქონდა გიორგისას და თუსაც, მაგრამ რამდენი აი ამაზეა ლაპარაკი. არ ვიცი, მე მგონი გიორგი ესეთი მოდობებულია, რომ გადაიხდიდა იმ თანხას იქ რაც იყო. უბრალოდ იხდის, გადამოიხდის. უბრალოდ ხო იყიდი, გადამოიხდის. არა, არ ვიყიდი.
Daito, imaš fulli ara, mislim, kadam kvelskani. Anu, Georgis, Georgis pretenzija aris isro realurat mihvedi bevrze zalian adre. Paraskem, magram bilet kapeleti ash. Mara ardaudi, ki im chaceril rigebshi archavdi. Imtaro prezidentma, fekhutis federatsis prezidentma mitkhaets. Me vetakhme, biro es khalkhi. Me tsvetakhme, mara me tavidanve ver davijerebdi, maga sai amas laparako. Kho me sa ver davijere da archavdi. Kho arts mivedi, genatsvale, magito. Shen uro chavdi. Georgi Snairi ადამიანი თავისი სიმართლე გააჩნიათ. მაგრამ რა თქმა უნდა ისინი სიმართლებიანია, ვინც რიგი დაიკავოს. ეს ხალხი არის რეალურად მოტყუებული ფედერაციის პრეზიდენტის. ფედერაციის პრეზიდენტის მიერ. ეგრე გამოვიდა. მაგრამ მოვიდა, გამოიყოს. ონლაინად დაიწყეს გაყიდვა, მანდატს მოტყუე. ნებისმიერ არის ტაიტიშინგს კითხე, რომ მაგას დატესტავდნენ და ჩვეულებრივ დაიდებოდა რასკვნა, რომ ბილეთები ჯი მაგას ვერ გაუძლებდა. იმიტომ რომ როდესაც პრემიერები იმართება ისე კინო მაშინაც ითიშება ხო გინახავთ რა რატომ კიდევ ერთი გულშემატკივარი ყავს ჩვენ მეორე სტუდიიდან ჩაგვერთვება ელდარ ჩეგუნაძე საღამშვიდობისა ელდარ გესმით ჩვენი ხმა დიახმეს საღამშვიდობისა თქვენი აზრი გვიხარით ბილეთების გაყიდვის პროცესზე ესე იგი ჩემი აზრით ბილეთების გაყიდვის პროცესი ეს როგორც შესაძლებელია მაქსიმალურთან მიახლოებულად მაინც კეთდება, თუმცა არსებობს გარკვეული ექსესები, რაც ეხ გამოიკვეთა ამ ბოლო დროში, რომ მე მაგალითად ვარ სევილიას გულშემატკივარი და ჩვენი ამ გულშემატკივრების სიმცირის გამო ვფიქრობ, რომ შესაძლებელი იყო თქვა გამოყოფილიყო ცალკე სექტორები, ან რაღაც უფრო დაგეგმილად მომხდარიყო ეს ყველაფერი, რაც სალაროებში სევილიის გულშემატკივრების ცალკე მე გავხდები თქვენ სევილიის გულშემატკივარი. თქვენ წარმოგიდგენიათ რამდენი ბარსონს რამდენი გულშემატკივარი ჩაიწონდა სევილიის ფორმას ოღონდ ის ბილეთი ეყიდა. ეს როგორ უნდა განაცხადო? ასე დაწვა მე სევილიის. ხო, ანუ ეს მოგიყვანეთ ისეთი ძალიან ზოგადი მაგალითი, რაც შემდეგ შეიძლება და კარგად დაალაგებულიყო, დაწყობილიყო და ისე განხორციელებულიყო. ეს ან ჩემი აზრი გამოხატე ამ საკითხზე. გასაგებია, კი ბატონო. და დანარჩენ შეიძლება ამ რიგებს, ცოცხალს და CSE-ების რიგებს. ხო, ანუ მე ვიყავი მაგალ მე ბილეთი ვერ შევიძინე, გუშინ ვიყავი მესული და დღეს ისეთი ამბავი დამხვდა, რომ დღეს აღარ ჩავთვალე საჭირო თქმისვლა და მიზანშეწონილი. აი რა ამბავი დაგხვდათ გუშინ? Ну, იყო არეულობა. მარტივად რო დავარქვა ამ ყველაფერს, აღარ ჩავუღმავდები დეტალებს იქ. იყო ადამიანების ზემოდან გადაყავდათ ეს ხალხს მიყავდა ეს ხელები. Ну, ძალიან ბევრი თქვენ ეცადეთ იმ სიაში ჩაწერას, რომელსაც 50 კაციან სიაში ასე. Ара, აღარ ეცადე, იმიტომ რომ ვინც ხედავდი უბრალოდ ადამიანებს, რომლებიც იყვნენ ჩაწერილი ამ სიაში და იმის მაგევრად რო ვთქვათ, რაღაც სიამონებისთვის მომზადებული იყვნენ, იქ მარტივად რო ვთქვათ და ცოტა გაბუქებულათაც იტანჯებოდნენ. და ასე რომ აღარ ჩავთვალე უბრალოდ ამ. აუ რა რატომ იტანჯებოდნენ? აი ბევრს შეხვდა ბილეთი. თქვენ არა. ბევრს შეხვდა ბილეთი, მაგრამ რაღაც გარკვეული რაღაცების ფასად შეხვდა ეს ბილეთი, თუნდაც გამეების გათენება, ეს ვიღაცა შეუძლია, ვიღაც არ შეუძლია. მე არ შემეძლო ეხა გამეის გათენება და კარგი, ელდარ, ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, ეს ეხება იმას, თუ რა გზით აპირებთ ბილეთის მოპოვებას, გადამყიდველებს მიმართავთ? არა, გადამყიდველებს არ მიმართავ, იმიტომ რომ ალბათ კოლოსალური თანხები იქნება აქ. საჭირო და ანუ ტელევიზორთან უყურებთ. Ну, საბოლოო ჯამში ესეთი გამოსავალი ერთადერთი გამოსავალი რჩება სამწუხაროდ, მაგრამ კიდევ ვთვლი, რომ არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი როგორ, თუმცა ვთვლი, რომ მაინც შეეძლოთ იქ ექსპერტ ადამიანებს ამაში გამოსწილ ხალხს უფრო ორგანიზებულად ჩაეტარებინათ ყველა ეს წინამორბედი პროცესი. გასაგებია, დიდი მადლობა. ახა. მადლობთ. როგორი შტაბის წილება გრჩებათ აი ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ. ხო, უბრალოდ გულშემატკივარი ფეხბურთის მიმდომეთეს ცოტა ისეთია სენსიტიური ერთობა ადამიანების, რომლებიც სხვა საკითხებზე შეიძლება საერთოდ არ გავერთიანდეთ და არ გვაინტერესებთ და ძალიან დაპირისპირებული ვიყოთ ერთმანეთს, მაგრამ ფეხბურთს რაც შეეხება და კარგ მატჩზე დასწრებას რაც შეეხება, აქ ყველა ძალიან პრეტენზიულები და მომთხოვნები ვართ. ფაქტი ერთი არის, რომ სრულიად სამართლიანი ეს პროცესი ვერ იქნებოდა.
და გამომდინე ხო მითუმეტეს აქ რეგიონებზე იყო საუბარზე ეგეთ რაღაცებზე შეუძლებელი იქნებოდა ამის გაკეთება ბევრი ტექნიკა იქ კიდე ცალკე პრობლემები წარმოიშობოდა აი ერთი საკითხი რაც გიორგი მახსენა რომ მაგალითად ფედერაციას შეეძლო თუ არა რამე სხვა გააკეთებინა გარდა იმისა რაც გააკეთა კი მე მაგალითად ფედერაციის ადგილას რო ყოფილიყო სხვანაირად მოიქცეოდი მე არ გავაკეთებდი თქვათ თუ მოუწოდებდი რომ ისიები არაფერს არნიშნავს, ბოლომდე ამ ჩვენებას დავიცავდი, ხო? აი, როგორ უნდა დაეცვა? ძალიან საინტერესოა ეს მაგალითი. აკურატ არ ვიცი ხა. გრძელ ბარიერს გავაკეთებდი კილომეტრებიანებს და იმ ბარიერში ვინ ჩადგებოდა, ჩადგებოდა რიგში და შემოსაზღვრული იქნებოდა ეს რიგი. მოგვინახავს რა აეროპორტი დიდი რო არის? რაღაც ფეხბურთის ფედერაციას პოლიციასთან ერთად უნდა ეკონტროლებინა ეს რეულები, ესე გამო. რეულები, ცოცხალი რიგი. რეულებს თუ მნიშვნელობა არ ქონდა, მნიშვნელობა არ უნდა ქონოდა. თუ ქონდა, მაშინ ჯობდა იმ როლებს, მაგრამ ონლაინ რიგი გაკეთებულიყო ჯერ ონლაინ რეგისტრაცია და იმ ონლაინ რეგისტრაციის შედეგად ის უფრო მარტივი იქნებოდა. მართლა გამძლეობაზე აღარ გაკეთებოდა აქცენტი რა. მე ხარ მიფიქრი ამაზე ტექნიკური სახით. მე ვარ გულშემატკივარი ბილეთის ყიდვა მინდა და ვერ ვიფიქრებს ხვის მაგურად. უბრალოდ აქ საკითხი ის არის, ლახან სხვა არც გიფიქრიათ იქ. არა, არა, არც მიფიქრია. ერთი ბილეთები ჯიზე რო ვიცოდი რომ ამბავი ატყდა, რომ შევედი და რა რომელიღაცა მეათასედი რო ვიყავი, აღარც მას მიკნია და საერთოდ გადავწყვიტე რომ წავიდე საქართველოსთან იმ დღეს და არ ვიყო აქაი პრინციპულად ეგეთი რაღაცა რომ არც მეწყინოს ეს ამბავი. გადამყიდველების ამბავს კიდე აგერ დათოს დაუ. კი არა, გადამყიდველების თემა. ანუ შეუძლებელი იყო ამ ბოლომდე, მაგრამ რო გწოდნოდა ჩვენ რომ ეს არ იქნებოდა სამართლიანი პროცესი თუ რასაც შეუძლებელია ხო აბსოლუტური სამართლიანობა არ არსებობს. არა, ძალიან მარტივი არის სამართლე, ძალიან მარტივი არის ერთი რაღაც, როდესაც 50000-ზე ცოტა მეტი ეტევა სტადიონზე და მოსახლეობა შეადგენს 4 მილიონზე ცოტა მეტს. ხო, სულ 22000 ბილეთი არისო ჩვენთვის განკუთვნილი? ხო, ეს 22 ესა იყო რაც იყიდებოდა სალაროებში, ონლაინ კიდევ გაიყიდა ცოტა ხარვეზები. ხო, ონლაინ გაიყიდა იქ რაღაცა კონტაქტი ხომ და ფაქტობრივად ვერ დარჩებოდა, მაგრამ მე რას გავაკეთებდი? პროცესს რას გავაკეთებდი? ცით სოციალურ პროექტად რომ მექცია იდეალური იქნებოდა ეს თქვათ, მე გვეთახმები დათოს რომ ძვირფას დავადებდი ამას და ამით რაღაცნაირად მართავდი ამ პროცესს და მართლა ღირს ის რაღაც, მაგრამ სოციალური კომპონენტი რო არ გამომერიცხა, გავათამაშებდი სხვადასხვა გულშემატკივრებს, წინასწარ გამოვავლენდი რაღაც სპორტულ სკოლებში, სხვადასხვა იმებში დავაწესებდი პრიზებს, გამოკითხვებს გავაკეთებდი და ბევრ ბილეთს ისე დავარიგებდი ფედერაციის ადგილას, ხო? თქვა ავიღებდი და ვიტყოდი რომ აი ამდენი ღირს 150 ლარი ღირს მაგალითად, მაგრამ 5000 ბილეთს ჩვენ უბრალოდ სხვადასხვა კონკურსებში მონაწილეობის და სხვადასხვა იმის გამო იმის შედეგად დავარიგებთ. მაშინ აღარ იქნებოდა ამდენი ის ნეგატიური მუხტი და უფრო ადვილად შეიძლება ამის გამო. კარგი, ვიდრე დავბროდებით. ფედერაციისთვისაც ეს ახალი ამბავი იყო, პირველი ესეთი დიდი ღონისძიება, ხო? იქ ალბათ ყველას უნდა მიგვეღო რაღაცნაირად მონაწილეობა ამ დისკუსიაში, ამ კონსულტაციაში, თქვენც მათ შორის სხვა მედია საშუალებებს თუ საზოგადოებრივ ორგანიზაციებს თუ ვიღაცებს, მაგრამ ეხლა ფაქტი უკვე შემდგარია და უკან ვიდრე დავბრუნდები და მე მინდა გადამყიდველების თემას კიდევ ერთხელ შევეხო და ცოტა უფრო გავშალოთ ეს ფაქტი, მანამდე კიდევ ერთ ჩართვას შემოგთავაზებთ მიშა ზაქარაიშვილი, კიდევ ერთი გულშემატკივარი. მიშა, მოგესალმებით და მოგესალმებით. გვაინტერესებს თქვენი აზრი როგორც გულშემატკივრის დღეს მიმდინარე პროცესზე. ჩემი მოსაზრება როგორც გულშემატკივრის კონკრეტულად დღეს მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით არის შემდეგი: მიმაჩნია რომ მაქსიმალურად კარგად მიმდინარეობს პროცესი როგორც შეიძლება რომ მიმდინარეობს, ანუ ამ შემთხვევაში მაგ კონკრეტულად დღევანდელ დღეზე სალაროებში ბილეთების გაყიდვასთან დაკავშირებით მე დაახლოებით 2 კვირის წინ უკან როგორც ფედერაციის პრეზიდენტთან კონდა შეხვედრა და მან გამაცნო გეგმა თუ როგორ უნდა წარმართული იყოს სალაროებში ბილეთების გაყიდვის პროცესი. გეგმა იყო ზუსტად ისეთი როგორც დღეს წარიმართა პროცესს და მაშინ ფედერაცია ყვაყოფილმა დაუტოვა. უბრალოდ გუშინ მე პერიოდულად ბილეთები მართალია მაქვს, ბილეთები ჯიზა შევიძინე, მაგრამ პერიოდულად მაინც მივიდიოდი გუშინ წინდელის შენთან მოყოლებული და ამოწმებდი რა სიტუაცია იყო ადგილს და გუშინ ღამე საკმაოდ დაძაბული სიტუაცია იყო რიგში ჩაწერეს მსურველებს შორის და გამიშტა იმის განცდა შესაძლოა პროცესი ჩაშლილიყო, მაგრამ საბედნიეროდ მაინც. ანუ თქვენ გინდა თქვათ რომ ამ რიგებმა გაამართლა რეალურად რასაც ფურცელზე წერდნენ ადამიანები და თავად ადგენდნენ ვინ ვის შემდეგ იქნებოდა? კი ბატონო, ეს მე მაინდამაინც ამ ჩაწერას დიდ ყურადღებას არ მივაქცევდი, იმიტომ რომ მივხედავდი იმისა ეს ადამიანები იქნებოდნენ თუ არა სიაში, იქ მართლაც იყო რეალ ცოცხალი რიგი.
და ეს ადამიანები რომლებიც ეწერონ იქ ნამდვილად იდგნენ. უბრალოდ სიების ჩაწერით ხდებოდა მეტი ორგანიზება იმისათვის რომ არ ყოფილიყო შემდეგ არეულობა. აი მაგალითად რას ეტყვით სხვა გულშემატკივრებს ერთ-ერთი წარმომადგენელი არის გიორგი ჩვენთან სტუდიაში რომელიც მიიჩნევს რომ ეს ძალიან უსამართლო მოხდა, როდესაც ესე იგი წინასწარ შედგა სიები 50-კაციანი სიები. კი ბატონო, მე არ მემაჩნია უსამართლოდ იმის გამო, რომ ეს სიები შედგებოდა თუ არ შედგებოდა, რეალურად ცოცხალი რიგი დაიწყო გუშინ წინ დაახლოებით დღის პირველ 2 საათზე. მაგრამ გიორგი მივიდა პარასკევს იქ, შემდეგ იყო შაბათსაც და მაინც ვერ მოახერხა ბილეთის ყიდვა. ჩაეწერა სიაში და ვერ მოხერხა. არ ჩაეწერა სიაში პრინციპულად როგორც მოხდა. ხო, კი ბატონო, ანუ გიორგი რო დარჩენილიყო იქ, მე მაგალითად ჩათვლიდი რომ მას უსამართლოდ არ შეხვდა ბილეთი, მიუხედავად იმისა, ჩაეწერებდა თუ არ ჩაეწერებოდა. ანუ გიორგი შეცდომა იყო რომ არ დარჩა იქ და მოდიოდა სამში. მე ანუ ეს შეცდომას ვერ უწოდებ უბრალოდ იქ რეალურად ცოცხალი რიგი არსებობდა და ამ ცოცხალ რიგში ჩადგომის სურვილები უნდა მისულიყვნენ და დარჩენილიყვნენ. კი ბატონო, დაგველოდეთ გიორგის სურს თქვენთან რაღაცას. მე ცოცხალი რიგი, იმიტომ რომ ცოცხალს ცოცხალი რას ქვია? ცოცხალი არის რომ გახა რაღაცასთან და მოქმე ხალხს ეძინა, იქ ლუდებს სვავდნენ, რაღაცა ერთობოდა სიმღერები და რაღაცა და მე როდესაც ვიცოდი პრეზიდენტისგან რომ უნდა მივსულიყავი 9 საათზე და რიქში ჩავდგარიყავი, პარასკევსაც მივიდი ანგის გამო და მაინც ვერ მოვახერხე, იმიტომ რომ ხალხი ჩაწერილი იყო იმ და რაღაცა ცოცხალი რიგი არისო, იქიდან გამომდინარე რომ ეძინა ხალხს უბრალოდ. კი ბატონო, კი პასუხი. ძილში გაატარეს ის ცოცხალი რიგი და ცოცხალი ძილში როგორ არის, ვერ გავ. ძილის რიგი იყო. ცოცხალში მეგულისმოფ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ რეალურად იყვნენ. თქვენ თუ მიხვიდოდით რიგში და თქვენ შემდეგ ვინმე მოვიდოდა და იტყოდა რომ მესიაში ჩაწერილი და ამის გამო თქვენზე წინ უნდა ვიყო, ეს რა თქმა უნდა იქნებოდა უსამართლობა. მეგულისმოფ რას? თქვენ რო იქ მიხვიდოდით ბილეთების საყიდლად, იმის მიუხედავად იქ ყოფილი ადამიანები სიაში იყვნენ ჩაწერილები თუ არ იყვნენ ჩაწერილები, ისინი იდგნენ ცოცხალ რიგში და ისინი იქნებოდნენ თქვენზე წინ. ამაზე მაქვს საუბარი. მე დიდ მნიშვნელობას მაინდამაინც არ ვარჩევსებს თუ ადამიანები რეალურად იქ იდგნენ ცოცხალ რიგში. ხო და მე ვამბობ რომ აიქ არ იდგნენ. ხო, თუ არ იდგნენ პრობლემაა ნამდვილად. თუ არ იდგნენ და შემდეგ მოვიდნენ და სიმით მოიწონეს ჩადგომა, ეს უსამართლობაა, კი ბატონო. კარგი, და მიშას ბოლოს მინდა ვკითხო გადამყიდველების თემასთან დაკავშირებით მისი აზრი. თვითონ ეს პროცესი რა რომელიც მიმდინარეობდა დღეს ვაკის პარკში ზრდის თუ არა იმის ალბათობას რომ გადამყიდველები უფრო ასე ვთქვათ ხელფეხ გახსნილი იქნებიან თავიანთ საქმიანობაში. კი ბატონო, რამდენჯერ მოვისმინე ეს მოსაზრება რომ ონლაინ გაყიდვისგან განსხვავებით სალაროებში გაყიდვა ზრდის ამის ალბათობას, მე სიმართლე გითხრათ მაინდამაინც ვერ ხვდები რატო ზრდის ონლაინ გაყიდვა არანაირად არ იცავს გადამყიდველებისგან. ერთადერთი რაც შეიძლება ონლაინ გაყიდვის პლუსი იყოს ის რომ როდესაც გადამყიდველი სთავაზობს მათ ონლაინ ინტერნეტში ნაკეთ ბილეთს, მათ მყიდველს არ აქვს იმის გარანტია რომ ის ამ ბილეთით შევა და ამიტომ შესაძლოა თვითონ მყიდველმა შეიძლება. ანუ ეს შეიძლება რამდენ ეს მაგალითად რამდენიმე ამობეჭდოს პრინტერზე და შეიძლება საერთოდ ალბი მიაწოდოს, ხო? კი ბატონო, ანუ მყიდველი არ იქნება დარწმუნებული იმაში რომ ამ ბილეთით შევა და უბრალოდ მყიდველმა შეიძლება თავი დაიცვას, თვითონ არ იყიდოს და ამას შეუქმნას პრობლემა, თორემ სხვა განსხვავებას მე პირად გიზის. გასაგებია, დიდი მადლობა, მიშა ზაქარიაშვილი იყო პირდაპირ ჩართვაში. და მე მინდა დაუბრუნდა გადამყიდველების თემას უკვე თქვენთან. თქვენ თქვით რომ პრინციპულად არ იყიდით თქვენს ბილეთს გადამყიდველებთან. რატო? აქვს ბილეთები და რაღაცა. არა, რომ არ მეყიდა, მაინც არ ვიყიდი. და არ, იმიტომ რომ პარსელ პრინციპულად არ ვიყიდი, იმიტომ არ მივესა გადამყიდველების ინსტიტუტის განვითარებას. ეგ ერთი. მერე მეორეც ბარსელონას თამაში ლაივში სხვაგანაც მოხს და ხა ჩემთვის ეს არ ქონდა მას ძალიან დიდი მნიშვნელობა. უბრალოდ მივიღე მონაწილეობა იმაში, ჩემი სოციალური ესე რომ პასუხისგებლობა იყო, რომ მაქსიმალურად სამართლიანად და ექსესების გარეშე წასულიყო ეს პროცესი. ჩემ მოვალეობა თვლიდი რომ ამაში მიმეღო მონაწილეობა. Facebook-ზე ნუ სოციალურ ქსელებში წამაზე და ეს იყო ჩემი ლაიტმოტივი, რატომაც იქ ვიყავი ორი ღამე, რატომაც ვთილობდი რომ ყველაფერი წასულიყო მაქსიმალურად ორგანიზებულად. და ეს ჩემთვის სამაყო და ამით სულიერი კმაყოფი. მართალია ხმაღარა მაქვს, მაგრამ სულიერი კმაყოფილება მივიღე. გასაგებია და დათო თუიც სად უნდა ეცო ეს გადაგვიყოლები, აი ბილეთი როგორ გეს ამეთერის მე თვითონ მიაკითხავენ დათოს ეს. მე დამირეკეთ. მე პონა არ არის ძნელი. აი საერთოდ არა ვარ მდიდარი ხალხო. ოდნავათაც არ მაქვს გადასაბამი. ბარემ ფასიც გამოაცხადე და ფასიტი. ხო, რაღაც ზომის ნოილაპარაკი. რო აი აზრი რო აქვს
იმ ფარგლებში მე აუცილებლად უნდა ვიყიდო ეს მინდა ხუბრება ეხლა და გავაკეთე არ ვიცი თუ და სამართლიანობაზე მელაპარაკეთ უბრალოდ ვერ ხვდი თუ კონდა შესაძლებლობა წინა ბლოკის სტუმრების ხუბრება ეგ იყო დავა იმაზე გავცელდება თუ არა რაიმე სანქცია და რაფორმა მე ეგ რა მაისური ეს ჩემია და ვყიდი მილიონ ლარად ვინ დამიჭერს ამაზე ხო მე ვერ გავიგე მე თუ ვიღაცას მოუნდა მისყიდო აი ყიდი სამამეს როგორ ვარღვევ მე კანონს ვერ ხვდები იმ განვითარებულ და ცივილიზებულ ევროპაში ხდება ეგ ხალხო ჩეულებრივად ჩადიხარ რაღაც ქვეყანაში არა გაქვს ბილეთი და მიდიხარ ცოტა ძვირს იხდით და ყიდულობ თუ გინდა იმ ეს ნორმალურია ეს შეიძლება ეს რაღაცა ბევრი რამე ჩვენ არ მოგწოს მაგრამ აქ კანონს ვარღვევდეთ და რაღაცა დანაშაულს ჩავ ამის მე რო ვიყიდო გადამყიდველისგან ბილეთი დანაშაულს ჩავდივარ მე ვფიქრობ რომ ჩვენს კონსტიტუციაში ეს არა აქ ლაპარაკი არის იმ რო შემოიღებს თუ არა დანაშაულს ის ვინც ყიდის ამას ზუსტად ამაზე იყო კამათი წინა ბლოკში იურისტი ამბობდა რომ არა რა თქმა უნდა სამართლო პროცესს მოიგებს რა თქმა უნდა არა მოხდება საკპატენტის წარმოდგენა სხვა რა არ არსებულია ეგ საინტერესოა იქნება თუ არა ამის პრეცედენტი ნახოთ აუცი თუ აუცილებლად იქნება აუცილებლად აი არა პრეცედენტი იმის რომ ვინმეს დააჯარიმებენ თორე გადაყიდვის პრეცედენტი რო იქნება რაღაც ჩვენი ცირაზე უნდა მიშელოთ ხო რომ იმისთვის ხო არ არის ეს გაკეთებული აი ამაზე რო ვიღაც უკმაყოფილო ადამიანი რო ესე განვითარებული ყო აქეთ წასულიყო და ხელფეხი გახსნო და გადამყინვლებს ამაზე თუ მე არ ვიცე ხო არ ვიცე ამაზე ლაპარაკს არა ამაზე ბევრი გვილაპარაკია ჩვენს არ მაინტერესებს ეს პროცესი და არც არავის რაღაცა ტერმინებით და ეპითეტებით შევამკო ვინმე თუნდაც ფედერაციაში მეგობრები არიან არ თუ ამისთვის გააკ არ ვიცი რა ამაზე იმშელოს საზოგადოებამ ეს უკეთესი იქნება თორე ის რომ ვიღაცას ფული აქვს გადადებული და შენახული აქვს ის ფული და უნდა ამისყურება და გადაიხდეს იმას ნუ დავარქვევთ რომ ის არის ცუდი ადამიანი დაუშვათ მე ხა ჩემ თავზე ზრუნო მინდა ამ თამაშის ყურება და გადამხდელი ვარ რა მე უფრო ძალიან მინდა და შენზე მდიდარი ვარ და შენ იყიდე და მე მე ვერ ვიყიდი ეს არის ეკონომიკის და იმის კანონი ბაზრის კანონიო ამას ეძახიან ჩემო ძვირფასო მე ხო აქ რაღაც ჩვენი სამართლები ვიყოთ სულ ეგრე იქნება აბა როგორ არ შეუწყოთ ქვეყანაში არის 5000-ზე მეტი კაცი და გადამყიდველების გინო პრინციპულად ამ თამაშში არ ვიყიდი მართალია ნახე რიგში და მის რიგითობასაც ვიცავდი როცა იქ ვიყავი ადამიანი ვისგანაც მაგალითად ფილარმონიაში მიყიდი ანუ გადამყიდველის მაგრამ რა მექნა რომ სახეზეიცანი სახეზეიცანი მაგრამ ვიცავდი რომ ის თავისი რიგის მიხედვით შემდეგ წასულიყო რა მექნა ფიქრობ რომ იმ მომენტში მაინც სწორად ვიქცეოდი რა თქმა უნდა რა უფლება ხო რა უფლება მქონდა მეტყვა რომ არა რომ ვთქვა მე ვერ გავასწორებ იმ ადამიანს ხა გადამყიდველებზე მე რაგბის ბილეთი მიყიდია ძალიან ბევრი გადამყიდველებისგან ვამკის უიმას ხენ ვაღიარე ჩემს და რა დანაშაულია ხალხო არა უბრალოდ სტუბრები მყავდა ჩამოსულები და უნდა მინდოდა ძალიან მათ დასწრება და ახლაც აპირებ ამის გამეორებას არა ახლა უბრალოდ მე არ ვიქნები საქართველოში არა მაგრამ ალბათ შეიძლება ერთ ჩემ მეგობარს ძალიან უნდა ბილეთი და შეიძლება მისი გულისთვის ცადო ამის გაკეთება. მაგრამ ძალიან მეშინია უკვე რომ ეხცე მარტალი ჭიროს. მე იმას ვერ ხვდები ტექნიკურად როგორ გააკეთებინ ხარ. თქვათ მე ვარ გადამყიდველი და მე დამირე გამომდა მე. არა, მე მაქვს ბილეთი. გავაკეთე იგივე დიზაინის ბილეთი და მოვედი გითხარი რომ ეს არის ბილეთი. მოგხიდე და წახვედი და ვერ გაატარე იქ. რა სად მიპოვი მე? ეს ონლაინ ბილეთებზე ძალიან გაჩვეულებრივი არა ეს გაის ფალსიფიცირება ამას უკვე სხვა მუხლი არეგულირებს მაგრამ აქ ლაპარაკი ეს დათო მიყიდა რა არა მეკნება მე ეს ამას აქვს ჩემ მეგობარს ეს რეგულირდება კანონით მაგრამ აქ ლაპარაკი სხვა რაღაცაზეა ნაღდი ბილეთის გადაყიდვაზე სადაც მე კაფეო პასუხი ვერ მივიღე როგორ შეიძლება გავცელდეს სანქცია, ხო? მაგალითად, მე თუ ვიყიდე ბილეთი და დერეფანში ჩემს თანამშრომელს მივყიდე, აქვე როგორ შეიძლება ჩემზე გავცელდეს სანქცია? ვინ არის ის უფლებამოსილი პირი, რომელიც მოვა დამაკავებს, ანუ უკვე გამომიწერს, ხო? ეს ნახოთ ამისი პრეცედენტი თუ გადამყიდველის გამყიდულობ იმდენიც უნდა მესმოდეს, რომ შეიძლება იმან მომატყუოს. ეხლა ეს უკვე ჩემი პრობლემაა, ხდებით, ხო? როგორ ვერ შევამოწმებ რა ფაქტორები არის? არა, ნახავ, აგ ვითხოვე ბილეთს და შევადარე. ამოვბეჭდე ის ფოტო, ბარკოდს ამოვიღებ და დავასო Photoshop-ში და ფალსიფიცირების გავატარებ შევე. ფალსიფიცირების საფრთხეს არსებობს, ბუნებრივია.
ყველაზე უსაფრთხო არის რა თქმა უნდა სალაროში ვიდო და წამოიღო მაგრამ და ძალიან ბევრი გულშემატკივარი დაწყნარებულია დათოსი არ იყოს ჩემს გარშემოც ფიქრობენ რომ აი მოვა ის რაღაც პერიოდი გაივლის და მერე დაიწყებენ განამკვიდრებლად გაყიდოს ბილეთებს და ის ხალხი ვისაც რეალურად უნდა მარცხზე დასწრებას მერე მიიღებს თუ ვერ ვიყინით ვერ ვიყინით ტელევიზორში გასაგებია იქნება ფედერაციას შევეკითხოთ დასვით ადრე რეზინ განაცხადა ჩვენც გონდა პრეტენზია ონლაინ გაგვეყიდა ბილეთები ბილეთები და არა ბილეთები უბრალოდ უეფა პრიორიტეტი მიანიჭა ბილეთებს რატომ არ შეეცადა რეზი როდესაც კარდლაში ქონდა უეფასგან და ფედერაციის გასაყიდი იყო უკვე ბილეთები რატომ არ შეეცადნენ თავიანთი სერვერების გაუმჯობესებას მით უმეტეს აცხადებენ რომ გამოცდილება მაქვს საქართველოს გერმანიის თამაშებში ონლაინ გაყიდოს მართლა მეც შევიძინე ონლაინ ბილეთები რატომ არ წავიდნენ ამგზით ეს ძალიან დიდ კითხვებს სვამს მე მაქვს ეს კითხვა და გთხოვთ როგორ მე ბატონო აუცილებლად მაგრამ სავარაუდოდ ფეხბურთის ფედერაციამაც შესაძლოა თავი დაიწყვია იმის გამო არ ვიცით რამდენად იყო მზად თუნდაც მათი საიტი რომ გაეტარებინა ამხელა ტრაფიკი როდესაც ნახეს რომ მოლოდინს ბევრად გადააჭარბა იქ შესული ადამიანის რიცხვა მაგრამ ეს შეკითხვა რა თქმა უნდა ლეგიტიმური და საინტერესოა მეორე შეკითხვა მე გამოვიყენებ აუცილებლად დიდი მადლობა დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. გისურვებთ წარმატებებს. დღევანდელი გადაცემა ამით დასრულებულია. მე გემშვიდობებით ყველაფერს.